Președinte Cartolim Zalisa, de Sazugadu, Mogadis, Nodar Dumbadis, Tabadis, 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 გაიხსნება ნოდარდუმბაძის კრებიათ, ნოდარის სახელობის სკვერში, შევამკოთ ბილს და შემდეგ გაგრძელდება ღონისძიება ნოდარის სახლ-მუზეუმში ხიდის თავში. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ აი ტელეგრა ხა მოვდიოდი და უამრავი ადამიანი მირეკავდა, რომ აუცილებლად ჩვენც მოვდივართ თბილისიდან, დაძრულია უამრავი ხალხი. და რაც თავარია, პირველად ჩამოვიყვანე შვილიშვილები, რომ დიდი ბაბუას სამშობლო ნახონ როგორია.